ვისარგებლები ამ შემთხვევით და მთელ საქართველოს ვულოცავ საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს. ბატონო ბეჟანმა რითიც დაიწყო, არ შემიძლია ეს არ გავიხსენო, როდესაც ვამბობთ, რომ არ აღნიშნავენ და არ ზეიმობს სამწუხაროდ საქართველო ამ დღეს. არათუ არ ზეიმობს, მისდან მიმართულად არსებული ხელისუფლება ხელს უშლის ამას, იმიტომ რომ გასულ წელს და იმის წინა წელს როსტომ ჩხეიძის და მისი გუნდის მიერ პარლამენტში იყო საკანონმდებლო ინიციატივა, რომ დიახ, 9 აპრილი გამოცხადდეს დამოუკიდებლობის დღეს, რადგან მიუხედავად იმისა, რომ 26 მაისის დამოუკიდებლობის საფუძველზე აღდგა დამოუკიდებლობა 1991 წლის 9 აპრილს, კონსტიტუციაში წერია, რომ ეს არის სწორედ 91 წლის 9 აპრილს. ამიტომ სახელმწიფოებრივად სწორედ ეს დღე არის ჩვენ ამ სახელმწიფოს გვნით. და რომელიც ორივეჯერ საკომიტეტო მოსმენაზევე ჩააგდო ქართულმა ოცნებამ, ისე რომ პლენარულ სხდომაზე არ გაუტანიათ. ზედიზედ 2 წელი. ეს პირდაპირ მიმეჩნია, რომ ცდია არა სახელმწიფოებრივად. რატო ეშინიათ ესე ამ 9 აპრილის თარიღის, როგორ ფიქრობთ? იმიტომ ეშინიათ, რის გამოც აი ესეთ ძალიან უხერხულ მდგომარეობაში აღმოჩნდნენ ისინი 2018 წელს, როდესაც სწორედ მათ დაიწყეს, რომ ჩვენ უნდა აღნიშნოთ დამოუკიდებლობის 100 წლის თავი და მაშინ კიდე კარგი ეყოთ რაღაც მიხვედრა, რომ აბსოლუტურად რაღაც აი ნონსენსი იყო. იმიტომ რომ უთხრეს, რომ ანუ 100 წელი ჩვენ არ გქონია დამოუკიდებლობა, ბოლოს როგორ გადააკეთეს თუ გავიხსენებთ, პირველი რესპუბლიკის 100 წლის თავი. იმიტომ ანუ ამ ფაქტიდან გამომდინარე ხო უკვე ცხადია, ხო? ანუ მათთვისაც კი, ვინც ცდილობს, რომ აი ამ პროპაგანდაზე მიზანმიმართულად დახუჭოს თვალი თუ თავის შეიძლება უცოდინარობით, ან სწორედ აი ამ პროპაგანდის ზეგავლენით, ხო? ანუ ეს ფაქტია და აი ამ ფაქტს ეწინააღმდეგება ეს ხელისუფლება და რას ემსახურება ეს, ხო, გასაგებია, ეს არის სწორედ ის, რომ დიახ, ჩვენ როგორმე დაგავიწყონ ის, რომ 70 წელი ჩვენ არ ყოფილვართ თავისუფლები, დიახ, ჩვენ ვიყავით დაპყრობილი იმავე მტრის მიერ, რომელი მტერიც დღეს სწორედ ცდილობს ასევე პირდაპირ თუ ვერ გაგვიუქმებს სახელმწიფოებრიობას, ყოველ შემთხვევაში მიგვიბას როგორც გუბერნია, და ეს არ არის რაღაცა ისეთი სიმბოლური და ფიგურალური ნათქვამი, როდესაც ვამბობთ, რომ რუსეთს უნდა ჩვენ მის გუბერნიად გვაქციოთ. დოკუმენტში შეიძლება ეს ვეღარ გააფორმოს, მაგრამ აბსოლუტურად ისეთივე სისტემური მოწყობა ექნება, როგორც მაშინ, როდესაც ჩვენ ვიყავით თბილისის გუბერნია და თუნდაც მაშინ, როდესაც ვიყავით საქართველოს. ხო, და თან აი ხა აღარც ჭირდება ტანკები კი დგას თბილისიდან რამდენიმე ათეულ კილომეტრში, მაგრამ აი ესე ნიჩბები შემოვარდნა რუსთაველის გამზირზე, აღარ ჭირდება, იმიტომ რომ მარტივად შემოიტანს რუსულ კანონს და მაინც რუსულ საქმეს გააკეთებს. როდესაც ზის ხელისუფლება, რომელიც არათუ უკვე თავიდან ხო იყო რაღაც ესეთი ფიქრი, რომ ლოიალურად არის რუსეთისადმი განწყობილი, ლოიალურად კი არა, აღმოჩნდა, რომ პირდაპირ მის დავალებებს ასრულებს. ანუ ყველა მისი ინიციატივა, ესეთი მნიშვნელოვანი ინიციატივა არის სასარგებლო სწორედ რუსული ინტერესების. აქედან გამომდინარე, მას აღარ ჭირდება ეს ზედმეტი სისხლი და ის, რომელიც რა თქმა უნდა მან ნახა, რომ ეს მისადმი პირიქით უკუ რეაქციას იწვევს. ამიტომ ჯობია, რომ ყავდეს ხელისუფლება, რომელსაც რასაც უნდა იმას გააკეთებინებს. და როდესაც აი ეს ციტატები წაიკითხეთ, ხო? აი იგივე ამ პერიოდის პრესას მივხვდი, რომ მე მაშინ 5 წელს ვიყავი, თუმცა მახსოვს მე 9 აპრილი, იმიტომ რომ იმ დღეს ბუნებრივია მე არ ყოფილვარ, მაგრამ როდესაც იყო აი ეს დიდი სამოქალაქო პანაშვიდი, მე მახსოვს, რომ დედა მოკიდა მე და ჩემ დასხელი, ვიყიდეთ ტიტები და აი ამ შავ დროშებთან, აი სურათები ამ დაღუპულების, როდესაც იყო პარლამენტის წინ, ჩვენ ვიყავით და აი ოღონ მარტ მივხვდი, რომ 5 წელს ვიყავი, შეგრძნების დონეზე მახსოვს აი ეს გამაოგნებელი სიჩუმე უამრავ ხალხში. აუარება ხალხი, ოღონდ აი მართლა აი ლამის სანთლები რო ენთო, აი მის ალისხმა ისმო და ისეთი მდუმარება იდგა, აი ეს შეგრძნება მე დღემდე მახსოვს. და მერე გამოვიდა, მაშინ გამოდიოდა ჟურნალი დილა, რომელშიც იყო აი დაღუპულების ფოტოები და ეს ჟურნალი შენახული მქონდა. კარგა ხანი მერე ბინა გამოდგა, შევიცვალეთ სამწუხაროდ დავკარგე ეს ჟურნალი, იმიტომ რომ მაშინ პატარა ვიყავი და კარგად ვერ მოვალ, მაგრამ ეს ამიტომ იქიდან გამომდინარე კიდე უფრო გამიმძაფრდა ინტერესი და მე სხვადასხვა ჩემი საქმიანობიდან გამომდინარე და სწორედ იმ პერიოდის პრესაში, როდესაც 9 აპრილის დღეებში იდგა ეს მართლა უამრავი ხალხი და ითხოვდა საქართველოს
დამოუკიდებლობას. აი მაშინ სწორედ სხვადასხვა ქარხნების წარმომადგენლებს და ასე შემდეგ აწერინებდნენ არა თუ, ну, მაშინ არ იყო სოციალური ქსელები პრესაში, იმ პერიოდის გაზეთები, რომ მათ უჭირთ გადაადგილება თბილისში, რომ აღვირახსნილად იქცევიან და სამოქალაქო მშვიდობას საფრთხეს უქმნიან მომიტინგები და ინტენსიურად აი იმ პერიოდ იმ დღეების პრესაში ეს ქვეყნდებოდა. და დღეს, როდესაც ხედავთ, რომ აი სწორედ რუსული კანონი შემოიტანეს, მათი ტროლები, ბოტები და სამწუხარო ეგარო არა თუ მხოლოდ ტროლბოტები, არამედ აი ეს ადმინისტრაციული რესურსი თუ რაც არ უნდა უხეშად ჟღერდეს, ხო, ეს სასარგებლო იდიოტები, რომლებიც რო იახ, აბა არ უნდა იყოს გაჭირვალობა, აბა არ უნდა ვიცოდეს. ანუ წერეს Facebook-ზე აი ეს ყველაფერი და შემდეგ დაიბლოკა ადამიანები, რომელიც რაღაცაში ვერერყვევიან, ხო, ყველამ ვიცით, რომ ამ გამჭირვალობას არსებული კანონმდებლობაც უზრუნველყოფს, ხო, რუსულ კანონთან. თუ გინდა გამჭირვალობა, იგივე საგადასახადო კანონი გაამკაცრე. არ ვიცი კიდე როგორ, მაგრამ ნუ თქვათ გაამკაცრე და გამჭირვალობა საკუთარი თავებით დაიწყო, მოდი. Ну, მაგაზე რო აღარ ფილაპარაკობ და აი ამ ხალხსა და ყველაზე საშინელი ის იყო, როდესაც დღეს აქ მოვდიოდი, ეს ორი დღე რაღაც ასე ქალაქში ბევრი არ მევლია დღეს სწორედ აქციიდან, როდესაც მოვდიოდი, სწორედ აი თქვენი ტელევიზია სადაც არის ქუჩის გადაღმა, რაღაც შენებლობის ღობია, სადაც დავინახე, რომ აი სწორედ სახელისუფლებო მესჯები, რატომ არ არის ეს კანონი რუსული და არის ევროპული და ეს რაღაც პლაკატები თუ პოსტერები აქვს გამოკრული, ოღონ ეს ერთი კი არა მთელი შენებლობის კედელი გადაჭრელებული ამბეჭდეს კი ბატონო კადრებსაც ახლა საკეთებს ხელისუფლება აი ამ რაღაც ამაში ხარჯავენ ამდენს გამოაქვეყნა აი ამით ცდილობენ რომ ადამიანები მოატყუონ მაგრამ მე მაინც მჯერა რომ უკვე მიუხედავად იმისა რომ ძალიან ბევრი სირთულე ქონდა ამ წლების განმავლობაში იმდენად განვითარდა საზოგადოება და ადამიანთა ნუ დიდი ნაწილი მაინც ყოველთვის რა შარშანდელმა მარტისტებმა გაჩვენა სწორედ რომ ეს წარმოუდგენელი იქნება და ამით დავამთავრე იმიტომ რომ მათ დიახ უნდათ ის რომ ჩვენ დაგვარწმუნონ რომ ბრძოლას აზრი არ აქვს და რატო იყო და ამით მორჩები ამ ნაწელს 91 წლის 9 აპრილს დამოუკიდებლობის აღდგენა და სწორედ 1000 სიმბოლური აქტიც ასევე რომ 1999 წლის 9 აპრილის დღეს დაემთხვა ჩვენ როდესაც 18 წელს გამოაცხადეთ დამოუკიდებლობა დიახ მაშინ 17-ში დაიშალა იმპერია და დაშლის მერე აღმოჩნდით თავისუფალი და მაშინდელ პოლიტიკურ კლასს, რომელმაც მერე ბევრი შეძლო, მაგრამ თითქმის წელიწადზე მეტი დაშჭირდა და ანუ მათ ვერ გამოაცხადეს წელიწადზე მეტი, ანუ ვერ გაებ, ნუ ბევრი ბევრი მიზეზი. აი 91 წელი განსხვავდებოდა იმით, სწორედ რომ ჩვენ არათუ იმპერიის საბჭოთა კავშირის დაშლის მერე მოვიპოვეთ სწორედ ჩვენმა მსხვერპლმა. ამიტომ, როგორც რეფერენდუმი 91 წლის მარტის, ასევე სწორედ აი ეს 99 წლის 9 აპრილი არის აი ეს ორი უდიდესი ბურჯი, რომელმაც განა. ამიტომ ჩვენ არათუ შემთხვევითი დამოუკიდებლობა, ჩვენ ნაბრძოლი სისხლით მოპოვებული გვაქვს, რაც სწორედ გვავალდებულებს, რომ აი ამ ადამიანების წინაშე ჩვენ პასუხისმგებლობა დღემდე ვატაროთ, რომ შევინარჩუნოთ ჩვენოთ ეს დამოუკიდებლობა. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ჩვენთვის არავის არ უჩუქებია. ჩვენმა საზოგადოებამ ეს ბრძოლით მოიპოვა.